იყო მნიშვნელოვანი სექტორში გასული კვირის განმავლობაში ამბებს გადავხედოთ. კალთენტაგარდის უძრავი ქონების ბაზრის განახლების მიხედვით თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნა კვლავ შენელებული რჩება და 2024 წლის იანვარ-აპრილის გაყიდვებს ჩამორჩება როგორც პირველად, ისე მეორად ბაზარზე. როგორც მიმოხილვაში წერია, მიმდინარე წლის 4 თვეში გაცემული ნებართვების მოცულობა გაიზარდა, რაც საცხოვრებელ პროექტებზე გაცემული რამდენიმე დიდი ზომის ნებართვით არის განპირობებული. პირველად ბაზარზე ფასები კვლავ მზარდია დღეისთვის კვადრატულზე $1322 ფარგლებში, თუმცა ზრდის ტემპი შენელებულია. რაც შეეხება მეორად ბაზარზე არსებულ ვითარებას, 2 თვის შემცირების შემდეგ ფასები კვლავ გაიზარდა. საჯარო რეესტრის მონაცემებით გაყიდული ბინების რაოდენობა გასულ თვეში 3252 შეადგინა. აქედან მეორედ ბაზარზე გაყიდვები, რაც დინამიკას რეალურ დროში გვიჩვენებს, წინა თვესთან შედარებით არ შეცვლა, ხოლო წლიურად დაახლოებით 12%-იან კლებას აჩვენებს. პირველად ბაზარზე გაყიდვები, რასაც გავლენას დაგვიანებული რეგისტრაციები ახდენს, წლიურად 17.1% არის გაზრდილი. კვლევის შედეგებზე დაყრდნობით მიმდინარე წლის აპრილში გაყიდვები გასული თვის ნიშნულზე შენარჩუნდა, თუმცა წინა წლის მაღალი ბაზის შედეგად წლიურად ეს რაოდენობაში 34%-იან კლებას ნიშნავს, ხოლო ფართობის მიხედვით 25.4%-იანს. ჯამში მიმდინარე წლის 4 თვეში გაყიდული ბინების რაოდენობა წლიურად 13.5%-ით არის შემცირებული. კლების მიზეზი ბაზარზე არსებული გაუარესებული სენტიმენტებია, რაც მყიდველებს მოთხოვნის გადავადებისკენ უბიძგებს. კალთენტაგარდის თბილისის უძრავი ქონების ბაზრის აპრილის განახლების მიხედვითვე პროექტებში, რომლებიც 2025 წელს სრულდება, ბინების 80% უკვე გაყიდულია. ამასთან გაყიდვების უმეტესი ნაწილი დეველოპერების მიერ შეთავაზებულ შიდა განვეტებებზე მოდის. როგორც საინვესტიციო ბანკი წერს, გაყიდვებში მნიშვნელოვნად გაიზარდა ისრაელის მოქალაქეების წილი და 2025 წლის 4 თვეში ჯამურად გაყიდვების 11% შეადგინა. მონაცემები 20 სისტემური დეველოპერის გამოკითხვას ეყრდნობა, რომელიც დედაქალაქში 90-ზე მეტ საცხოვრებელ პროექტს მოიცავს, რაც მთლიანი ბაზრის დაახლოებით 40%-ია. რაც შეეხება ქირის ფასებს, ის კვლავ მცირდება. აპრილში კლება მცირედი იყო 0.4%-ის ფარგლებში და კვადრატულზე $9.5 შეადგინა. საქსტატმა სამუშაო სივრცეში მომხდარი უბედური შემთხვევების სტატისტიკის მაჩვენებლები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც გასულ წელს სამუშაო სივრცეში ფატალურ უბედურ შემთხვევებს 33 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ოფიციალური მონაცემებით ყველაზე მეტი 23 ფატალური შემთხვევა მშენებლობის სექტორთან იყო დაკავშირებული. სამუშაო სივრცეში მომხდარი ფატალური უბედური შემთხვევების რაოდენობა წლების მიხედვით ასე გამოიყურება. 2020 წელს იყო 39 შემთხვევა, 2021-ში შემცირდა 2 ერთეულით, 2022-ში რაოდენობა 35-მდე იყო დაკლებული, 2023 წელს ფატალური შემთხვევების რიცხვი 34, გასულ წელს კი როგორც უკვე გითხარით 33 ერთეულამდე შემცირდა, ჯამურად დაახლოებით არა პრინციპში ზუსტად 6 ერთეულით. რაც შეეხება არაფატალურ შემთხვევებს, სამუშაო სივრცეში მომხდარი არაფატალური უბედური შემთხვევების რაოდენობა გასულ წელს 257 იყო, რაც 90-ით ნაკლებია 2023 წლის მაჩვენებლებზე. თბილისში მიწის სისტემური რეგისტრაციის პროცესი 3 თვით მიმდინარე წლის 1 სექტემბრამდე გახანგრძლივდა. ინფორმაცია BMG-ს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში დაუდასტურა. შესაბამისი ბრძანება ჯერ ატვირთული არ არის. ბოლო ცნობებით ვადა 1 ივნისს იწურებოდა. უნდა აღინიშნოს, რომ ვადა ერთხელ 2024 წლის ბოლოდან ისედაც გახანგრძლივებული იყო. პირვანდელი მონაცემებით რეგისტრაცია 2023 წლის ივნისში დაიწყო და 2024 წლის ბოლოს უნდა დასრულებულიყო. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო და თბილისის მერია 12 გეოგრაფიულ არეალში მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტს ერთობლივად ახორციელებენ. თბილისში წმინდა ნიკოლოზის ქუჩა 2-ში მდებარე სახელმწიფო ქონების გაყიდვის მიზნით ქონების ეროვნულმა სააგენტომ აუქციონი უკვე მე-5-ად გამოაცხადა. ის 28 მაისს დაიწყო და 11 ივნისამდე გაგრძელდება. ქონების საწყისი ფასი თითქმის 5 მილიონი ლარია. აღსანიშნავია, რომ თავდაპირველად ობიექტი 6.650.000 ლარად იყო გამოტანილი, თუმცა მას შემდეგ, რაც პირველ სამ აუქციონზე ინვესტორი არ გამოჩნდა, ფასი 1.662.500 ლარით შემცირდა. უძრავი ქონება ექცევა კულტურული მემკვიდრეობის
მნიშვნელობის ძეგლის ინდივიდუალური დამცავი ზონის ვიზუალური დაცვის არეალში, შესაბამისად, მასზე ვრცელდება კულტურული მემკვიდრეობის შესახებ საქართველოს კანონით დადგენილი მოთხოვნები. საპრივატიზებო პირობების თანახმად ახალმა მფლობელმა სამშენებლო სარეკონსტრუქციო სამუშაოებისთვის არანაკლებ 1 მილიონი ლარის ინვესტიცია ხელშეკრულების გაფორმებიდან მაქსიმუმ 4 წლის ვადაში უნდა ჩადოს. სამუშაოები კი შესაძლოა მოიცავდეს ქონების დემონტაჟს და ნარჩენების ტერიტორიიდან გატანას. ამ ვალდებულების შესრულებიდან მაქსიმუმ 6 თვეში კი საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურთან შეთანხმებით უძრავ ქონებაზე განთავსებული სამოქალაქო უსაფრთხოების დამცავი ნაგებობის ფუნქციონირებისთვის მზადყოფ მდგომარეობაში მოყვანა უნდა უზრუნველყოს. საერთაშორისო მნიშვნელობის თბილისის სენაკი-ლესელიძის ავტომაგისტრალის 26 კილომეტრზე არსებული არაგვის ხიდის გვერდით ახალი ხიდის მშენებლობა უკვე მიმდინარეობს. ინფორმაციას ინფრასტრუქტურის სამინისტრო ავრცელებს. უწყების ცნობით მშენებლობის საორიენტაციო ღირებულება 20 მილიონი ლარია. ახალი ხიდით სარგებლობას მოსახლეობა მომავალ წელს შეძლებს. აღნიშნულ მონაკვეთზე არსებული ხიდი 1973 წელს არის აშენებული. ხიდის სავალი ნაწილი ხშირად ზიანდება, რის გამოც პერიოდულად უტარდება აღდგენითი სამუშაოები. დღეს არსებულმა გამოკვლევამ აჩვენა, რომ ხიდის რეაბილიტაცია ვერ უზრუნველყოფს მის სრულყოფილ აღდგენას და საჭიროა უფრო მასშტაბური სამუშაოები, რაც გამოიწვევს ხიდის ჩაკეტვას 1 წელზე მეტი პერიოდით, ნათქვამია გავრცელებული ინფორმაციაში. ცნობისთვის მთავრობამ საავტომობილო გზების დეპარტამენტს ფორს-მაჟორის გამო მდინარე არაგვზე ახალი ხიდის მშენებლობის ნებართვა გარემოზე ზემოქმედების შეფასების გარეშე მიანიჭა. აფრიკის უდიდესი ქალაქიდან კაიროდან 42 კილომეტრში 6.8 კვადრატულ კილომეტრზე ახალი ქალაქი შენდება. ჯირიანი ასე ქვია მასშტაბურ პროექტს, რომელიც ეგვიპტეში უნდა განხორციელდეს და ის სრულიად ახალ ინოვაციურ ურბანული განვითარების გარდამტეხ პროექტს წარმოადგენს. ჯირიანის მიზანი უდაბნოს დასავლეთის ნაწილის ცოცხალ და მდგრად ქალაქად გარდაქმნა. ჯირიანმა ლუქს კლასის საცხოვრებელი ზონები, კომერციული უბნები, აგრარული პროექტები უნდა გააერთიანოს. ქალაქის მთავარი იდეა კი ნილოსის ახალი განშტოების უდაბნოში გადატანა, რაც ნიადაგის განახლებასა და ეკოლოგიურად მდგრადი ცხოვრების პირობების შექმნას გულისხმობს. თავად სახელი ჯირიანი არაბულად დინებას ნიშნავს, რაც სიმბოლურად წყლის ბუნებისა და ქალაქური ცხოვრების ჰარმონიულ შერწყმას უკავშირდება. პროექტი სავარაუდოდ მილიარდობით დოლარი დაჯდება, თუმცა ამ დროისთვის მისი ზუსტი ღირებულება არ კონკრეტდება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჯირიანის ხარჯზე ეგვიპტე სოფლის მეურნეობის განკუთვნილ ტერიტორიას დაახლოებით 25%-ით გაზრდის. დაგეგმილია კულტურების გაშენება და შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა. ახალი ეგვიპტური ქალაქის მშენებლობა უკვე დაწყებულია, პროექტი ეტაპობრივად განხორციელდება, პირველი ფაზა კი სავარაუდოდ 2026 წელს უნდა დასრულდეს.